თუნახავისა და ურჩხულის ყურება კინოეკრანიზაციის სახით გახდა შესაძლებელი. დისნეი ბოლო წლებში ცნობილ ანიმაციურ ფილმებს ახალ სიცოცხლეს აძლევს. ერთ-ერთი მათგანის პრემიერა ლოს-ანჯელესში შედგა. ფილმში მთავარ როლებს ემა უოტსონი, დენ სტივენსი და ლუკ ევანსი ასრულებენ. ეს ყველაფერი ძალიან ამაღელვებელია. ორი წელი ამ ფილმზე ვმუშაობ და ვფიქრობ, ყველა უკვე მზად არის. გსურს ეკრანიზაცია მთელმა მსოფლიომ ნახოს და შეაფასოს. ვფიქრობ, მაყურებლისთვის სასიამოვნო იქნება ორიგინალი ფილმის სამყაროში დაბრუნება. ფილმში ჩვენ შევეცადეთ უკეთესად მოგვეყოლა ამ გმირების ისტორია. გასულ წლებში დისნეი მძინარე მზე თუნახავის, კონკიასა და ჯუნგლების წიგნის თანამედროვე ეკრანიზაციებზე იმუშავა, სადაც სცენარი ორიგინალისგან საკმაოდ განსხვავდებოდა. ორიგინალსა და ფილმს შორის კრიტიკოსების განცხადებით მხოლოდ ორი განსხვავებაა. პირველი განსაკუთრებული ეფექტებია, რომელიც ფილმში ტექნიკოსებმა ურჩხულის შესაქმნელად გამოიყენეს. მეორე კი ფილმის ხანგრძლივობაა. ორიგინალი ფილმისგან განსხვავებით, რომელიც 84 წუთი გრძელდებოდა, დისნეის ახალი ეკრანიზაცია 129 წუთიანია. ზეთუნახავი და ურჩხული პირველად ეკრანებზე 1991 წელს გამოჩნდა. ანიმაციური ფილმის ბიუჯეტმა 424 მილიონი დოლარი შეადგინა. დისნეის ახალი ეკრანიზაცია კინოთეატრებში 17 მარტიდან გამოჩნდება.